მოგესალმებით ყველას, ძმებო დებო დიდება უფას. შეგვეწიოს უფალი მამა ძე სული წმინდა. თუ ვართ ღირსები ამ ყველაფრის, ამ შენ წახდენილ დროში. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა ღმერთო. მადლობა ღმერთო ყველაფრისთვის. მეტის ღირსები ვართ. მივატოვეთ უფალი. მივატოვეთ ღმერთი. ვიმკით სამკაულს ცოდვისას, ტირილისას, გვემისას. კაციშვილი არ არის ჩვენი შემწყნარებელი. და სათქმეს როის სათქმელის როის თქვას არც ვართ ღირსები კიდე არაფრის. არც ვართ კიდე ღირსები არაფრის. ჩვენ ქვეყანაში უსხოტომელები უფრო მეტი დადიან ვიდრე ქართველები. და მადლობა ყველაფრისთვის უფალო. მადლობა ყველაფრისთვის ღმერთო. მადლობა ღმერთო. ჩვენი კაცობით, ჩვენი სინდისით, ჩვენი ნამუსით, ჩვენი მეობით რო ალამაზებთ ჩვენ ქვეყანას. ყველაფრისთვის მადლობა უფალო. მადლობა ზეო, რო გვავსებ ძალით, სიყვარულით, ჯანმრთელობით. მადლობა მთვარეო. იდუმალ შიშ შენსას მადლობა. გარდამავალი ნათებით, აკლებით, მატებით დროში. მადლობა შენ. მადლობა ქარო. გაიყოლე დარდი ჩვენი. როგორც მოგესურვება ისე მოქმედე. არჩევ კარგს, ავს, ნაწილაკება წმენდ, ასუფთავებ გარემოს, შიდ ჰავას. გრიგალი ხარ ამისთვის. მადლობა. მადლობა ცეცხლო ფერისთვის. რომ იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებს ცეცხლო მადლობა. წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის. მადლობა შენ. მადლობა რომ ვართ კიდე და გვაცოცხლებ და პატიობ ამდენ ჩვენ უმსგავსობას. უფალო მადლობა. მადლობა დედა მიწავ რომ გამყარდი ცაში განთავსდი. ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწავ თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე. მადლობა მიწავ. ზეო მადლობა, თვარეო მადლობა, ქარო მადლობა, ცეცხლო მადლობა, წყალო მადლობა, მიწა ხარ მადლობა, ნინო მადლობა ამ ლოცვისთვის, დიდება უფას. თქვათ ღვთისმშობელის ლოცვა. ება გვაპატიოს უფალმა ჩვენი ცოდვები. ზესთა ბრძოლისა ჩემისათვის და მოღვაწისა უძლეველისა, ვითათა შენ მიერ ხსნილნი. განსაცდელთაგან სამადლობელსა შევსწირავ, ღვთისმშობელო ქალწულო, შენ და მომართ მონანი შენი. არამედ ვითათა გაქვს ძლიერება უბრძოლველი ყოველთაგან ნებათა გამგვათავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდეთ შენ. კურთხეულო, გიხაროდეს ძალო უძლო. ყოვლა დიდებულო და მარადის ქალწულო. წახთა კაცი. წახთა კაცი აღარ დარჩა, კაცი ქვეყანაზე. ქალები კაცობენ დღეს. ყოვლა დიდებულო და მარადის ქალწულო დედაო ქრისტე ღვთისაო, მიართ ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა შენსა, რათა აცხოვნოს სულნი ჩვენნი. ამინ. ყოვლად დიდებულო დედაო ღმრთისაო და წმინდათა ანგელოსთა უწმინდესო, დაუდუმებლად გადიდებთ გულითა და პირითა და ღმრთის მშობლად გაღიარებთ შენ რამე თუ ჭეშმარიტად გვიშევ ჩვენ ღმერთი ხორცითა და მეო ხარ მარადის სულთა ჩვენთა. ამინ. დიდება შეგვეწვიოს უფალი მამაზე სული წმინდა. დიდება უფალს. ლოცვები თუ გადაგვარჩენს და გაგვაერთიანებს. ეი თქვენ კაცებო, ღმერთი რო ყავთ დავიწყებული. ჭამას მასში და დროს დარებაში რო გაგყავთ დრო. მალე მტერი ჩვენ ოჯახებში შემოვა. ასე თუ ვიქნებით კიდე, სულ მალე. ბევრი აღარ არის დრო დარჩენილი. ჩვენი ბავშვები უპატრონო ცხვრებივით ადიან. არავინ არ ყავს დამრიგებელი, მასწავლებელი. ჩვენი კაცები დღეს ჩაკეტილები არიან რესტორნებში, ქეიფში და დროსტარებაში. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მეტის ღირსები ვართ. მეტის ღირსები ვართ. მადლობა. ვთქვათ ლოცვები. დავიწყოთ პირველი ფსალმული. ნეტარ არს კაცი, რომელი არ ამივიდა ზრახვასა უხთოთასა. ვინ არის ასეთი კაცი დღეს? და სად არის ასეთი კაცი დღეს საქართველოში? მოიძებნება? მოიძებნება ასეთი კაცი დღეს? არ მგონია რაღაც. ფსალმული პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არ ამივიდა ზრახვასა უხთოთასა. და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. არამედ ჟულსა უფლისას არს ნებაი მისი და ჟულსა მისას რახავ იგი დღე და ღამე. არა არის კაცი და კაცობა. სადაც ყავს დღეს ჩვენ ასეთი კაცები? საკუთარ სამარცხვინო ადგილებს ვეღარ უყურებენ სარკის გარეშე. ისე არიან გაზულუქებულები, ჩირქის ნაჭამი, გასივებულები, საწყლები. ღმერთო გვაპატიე. მიგატოვეთ და შენს მიგვატოვე და ღირსი ვართ ამისი ყველაფრისთვის. და ვიყოთ ჩვენ ვითარცა ხე დანერგილი თანაწარსა დინერსა წყალთასა, რომელმან გამოსეს ნაყოფი მისი ჟამსათვისა და ფურცელნი მისი არა დასვივენ და ყოველივე რა ისახოს წარემართოს. წარემართოს ყველა მართალი საქმე ჩვენ. ჩვენი საწყალი ქალები კაცებივით დადიან. შარვლებში გამოტკეცილები. სადაა კაცები რო არ არის, იმიტომ დადიან, ასე თორე კაცები რო იყვნენ სამარცხვინო ადგილებს მიიმალავდნენ, მაგრამ სად არის კაცები? სადღაა კაცები დასაჭურისებულები არის 99 100-ში ერთი კაცია 100-ში. დანარჩენი დასაჭურისებულები ვართ ყველა. მადლობა უფალო. უღრთონს კი მოელით. არა ესრე უხთონი, ფსალმული პირველი. არა ესრე, არამედ ვითარსა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ეს მოელის ყველას უხთო ადამიანს. ამისთვის არა აღდგნენ უხთონი საჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უხთოთაი წარწმუნდე. წარწმუნდე ღმერთო ყველაფერი უზნეობა ჩვენ ქვეყანაში რაც არის, არამზადობა, ჩვენი ბრალია ყველაფერი კაცები რომ მოაგდა ქვეყანას. ჩვენი უღმერთობის ბრალია ეს ყველაფერი. გვაპატიე ღმერთო. შვილების გამო გვაპატიე, თორე ჩვენ რო არა ვარ საპატიებელი კი ვიცი მაგიმე. ჩვენ რო არა კაცები რო ვართ კი ვიცი. ჩვენი შვილები უპატრონო ცხვრებივით ადიან. არავინ დამრიგებელი და კარგი სწავლებელი არ არის სამწუხაროდ. ფსალმული მესამე. უფალო, რად გამრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არა არ ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ. ხოლო შენ ღმერთო, წე ჩვენ და იყავ და დიდება შენ და დასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ვაპატიე ღმერთო, მოგვატრიალე შენსკენ ჩვენი ქართველები, ჩვენი ერი, ჩვენი შვილები, თორე ჩვენ რო კაცები არაფრის ღირსი რო არა ვართ კი ვიცი მაგ შვილების გამო უფალო. ხოლო შენ ღმერთო მწე ჩვენ და ხარ, დიდება ჩვენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღავთ ყავთ უფალო. შეისმინე ლოცვა ჩვენი მთით წმინდით შენით და შეისმინე უფალო მთით წმინდით შენით. დავწევ და დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი მწე არს ჩემი, არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა გარემი მოგვისვეს ჩვენ. აღდექ უფალო გვასხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაო. კბილი ცოდვილთანი შენ შეხმურთლე, უფლისა იარ დიდებაი. დიდება უფალო შენ სახელს. დაერსა შენსა ზედ არც კურთხევაი შენი. აკურთხე უფალო ჩვენი ქვეყანა, ჩვენი წახთენილი უკაცო საქართველო. ფურზე გაყიდულები. ოქროზე განწირულები. ვაპატიე ღმერთო. თქვას ფსალმუნი მე-6. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა გვამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე უფალო რამე თუ უძლურნი ვართ, გამკურნე უფალო რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად. და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეს ღმერთო იხსენ სული ჩვენი, გვასხოვნე წყალობისა შენისა, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ, დავშვერით სულთხუმითა ჩვენითა, დავბანოთ მარად ღამეს ხედარი ჩვენი, სრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავალტოთ, განრისხდა გულისწყრომითა თვალი ჩვენი, განკვთით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უჯლოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა. მადლობა უფალო. ცხენოდეთ უღმერთონებო და შეწრწუნდით წახთენილებო პერო ჩვენო. მართლ უკუნ იქცეთ და რცხვენოდეთ ფრიად და მსხვად. ყველა მის ღმერთი მიატოვეთ. ყველამ ბევრია ჩვენ საქართველოში მასეთ 100 კაცში ერთი კაცი თუ მოიძებნა კაცს საკუთარ სამარცხვინოს ვეღარ ხედავთ ქეიბში და დროსწარებაში, საკუთარ სამარცხვინოს ვეღარ ხედავთ, სარკე გჭირდება, თქვენ სასოდავებო, მე სასოდავი ვარ კიდე. ასე დროში რომ მოვესწარი და ჩვენი შვილები რო უპატრონო დადიან. დამრიგებელი რო არ აყავთ მართალი არავინ გვერდში. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. თქვათ ფსალმუნი მე-12. რამდენმა ადამიანმა გაიარა, გამოიარა ახალგაზრდებმა და ერთი არ შეჩერებულა, დაინტერესებულა რომ მოესმინა ლოცვა. ბავშვები, ქალბატონო, ზურაბ, ზამი, ბავშვები უპატრონო დადიან. ოზა რა საბჭოთა კავშირი, რა დაანგრენ, მის მერე ეშმაკს მიგვაბარეს, ზამი. ნელა-ნელა გვათახსირებენ და გვათახსირებენ. თავიდან მე პატარა ვიყავი, მაგრამ კი მახსოვს, სერიალი გამოუშენ, რაბინია იზაურა და უკვირდა. მერე ქალებმა, ადრე ბოზებს ხენოდა შავი სიარული. მერე ქალებმა დაიწყენ შარვის ჩაცმა და გვიკვირდა, რა არის, ეგემა გავჩუმდით. ერთხელ გავჩუმდით, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ და აივისო, დაგვაძვენ ლაგამის სახეზე და მეტის ღირსები ვართ კიდე. ამხელა გაიზარდე შენ? ხო, კაი ბიჭი ხარ. თქვენად იყავი. ცოდვებში აივისო, კაცი. არა ღმერთი, არა მამული, არა სარწმუნოება. აყოლილი არიან ცრუ ღმერთებს. საყურეები უკეთია ტრაკზე, ძუძუებზე, ლოყებზე, ცხვირზე, სად არ უკეთია. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ბავშვები უპატრონოთ არიან, კაცები არ არიან და ბავშვებს ვინ რას ასწავლის სამია. კაცები და დამრიგებელები გამოგველია სამწუხაროდ. მადლობა უფალო ყველაფერს. ზურა. მადლობა უფალო ყველაფერს. თქვათ ფსალმუნი მე-12. ვიდრე მთის ღმერთო დაგვივიწყებ, ღმერთო რატო დაგვივიწყე და ღირსი ვართ ამისი უფალო. არ დაგვივიწყო სრულიად ღმერთო. ვიდრე მთის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, კი ვართ ღირსები ღმერთო. პირი რომ მიიქციო და მეხი რო დაგვესცეს ამის ღირსები ვართ კიდე. ვიდრე ვისთვის დავიხსნეს რახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრე მთის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო, განანათლენ თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინოთ ჩვენ სიკვდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმა, მრე ვეყავ მას. მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ ღმერთო, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფილსა შენსა და ვაქებდეთ სახელსა შენსა უფალო, იდება უფალო შენ სახელს. რო ზრუნავ ჩვენ დღეზე, ღამეზე, მზეზე, ქარზე, ყველაფერს თავის დროზე რო გვიგზავნი, მადლობა უფალო. ამ გაპარტახებულ კაცების და მიმახედია უფალო ღმერთი რო ყავთ დავიწყებული. სმაში და ჭამაში რო არიან და ქეიფში მარტო და ღმერთი რო არ ახსოვს, მიმახედია. მადლობა უფალო. ფსალმუნი თქვათ მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა ღმერთო, დიდებული ხარ ღმერთო. ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდეს სიმართლისა და იტყოდეს ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა. სადა ხართ ასეთი კაცები? ხართ? ისე გამიმარჯოს, მე თქვენ არ იყვეთ მასეთები. რა გაქეიფებთ? რომელი ომი მოიგეთ თქვენ შობელ ძაღლებო? ანათემა ყველაფერ უზნეობას. თქვენ რომელი ომი მოიგეთ თქვენ შობელ ძაღლებო? ყოველ ღამე რესტორნებში რო აგდიხართ, რა ვერ გაზღათ თქვენი მუცელი? რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედ არა მოიღო. შეურას არს მის წინაშე უკეთური. უკეთურებო, არ გელით კარგი ამბავი. უკეთურებო, არ გელით კარგი ამბავი. შეურას არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათ ადიდებს, რომელი ეფუსოს მოყვასა თვისა და არა ესრუოს. ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინება და ქთამი უბრალოსა ზედ არა მოიღო და თქვენ ფულში ხართ გაყიდულები, მთელი მთავრობა, მთელი პარლამენტი, ყველა მესვეურები ვიც ახართ, ყველა ღმერთო გვიშველე, გაგვაერთიანე. კაცებო ლოცვის დროა, გეუბნებით, მარხვის დროა, სარკეში ნუ იყურებით და იქნება გამოაჩინოთ თქვენი ხატება რა ხართ. სარკეში ყურება ცოდვა ქალებს საამებლად ნუ იშიშვლებს სახეს. ხო უყურებ, კაცობაში მჯობნიან უკვე ბარე ორი ქალები. ხო ხედავთ? როგორ დაირცხვენენ ახლა. ღმერთო ჩემო. ქალი რო ასე გაივლის კაცი სად არის ქვეყანაში? არ არის ნამდვილად. ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინება და ქთამი უბრალოსა ზედ არა მოიღო. რომელმა ყოს ესე, იგი არა იძრას მარაჯა. ღმერთო, მარტო შენ ცნებებში გვატარე. წახტენილობა ალაგმი ჩვენი ქვეყნიდან, ჩვენი საქართველოდან. თქვათ ფსალმუნი მეფისა დავითისა. ყველა კაცმა უნდა იცოდეს ეს ფსალმუნი. ყველა ფსალმუნი მე-16. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისაი, მოხედენ ვედრებასა ჩვენსა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა. პირის შენით გარმართლებაი ჩვენი გამოვედინა თვალთა ჩვენთა, იხილენ სიწრფოებაი, გამოსცადე გული ჩვენი, განიხილე ღამე, გამოგვაპყურვე უფალო და არ იპოვე ჩვენთანა სიცრუე, რაით არა იტყოდეს პირი ჩვენი საქმესა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა, ჩვენ დავიცვენ გზანი ფისხელნი, დაამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაქთა შენთა, რაითა არა შეგვიბრკუმეს სულანი ჩვენნი. ღაღად ვყავ ღმერთო, ისმინე ღმერთო, მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი ღმერთო. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთან მღვდომთაგან მარჯვენისა შენისათა. დაგვიცე უფალო ვითასა გუგაი თვალისაი და საფარვესა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე. პირისაგან უხდო თაისა, რომელი გვაჭირვებდეს. მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ძმელი შეიყენეს. პირი მათი იტყო და ამპარტავნებასა განგვაგდეს და წესერა მოგვიცვეს. თვალნი მათი ყნეს დადრეკილ ქვეყანად. შეგვრაცხეს ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფებიან რაი ფარულთა. აღდე უფალო უსწრვე მათა, დააბკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი מחვილითა შენითა ქვეყანა ჩვენი უფალო იხსენ ყველაფერი ბოროტისაგან. მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსო მუცელი მათი, განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათა. ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა, გამძღეთ გამოჩინებისა დიდებისა შენისა. დიდება უფალო შენ სახელსა, მადლობა ყველაფრისთვის. მეტის ღირსები ვართ, ვიცი. ვიკურთხე ქალაქი, ჩვენი იმერეთი, ჩვენი ქუთაისი და მთელი საქართველო. ყველგან არიან კარგი ხალხი და ღმერთმა გაგვაერთიანოს. ნახავ ლევან ეხლა რა მომწერე ზამია. დიდება კერეკი. უცოტომელები უფრო მეტი დარიან ვიდრე ქართველები ჩვენ ქვეყანაში. თქვენ იქეიფეთ, თქვენ შობელძაღლებო არ გაზღა თქვენი მუცელი. რესტორნებში ქეიფითა დროს ტარებით. არ გაზღა თქვენი მუცელი, რომელი მეომრები თქვენ ახართ, რომელი ბრძოლა მოიგეთ. ეშმაკთან თუ სიყვარული დაძლიეთ, იმიტომ ძღებით ყოველ საღამო, ხო? სიმართლე არავის აინტერესებს, უფალს უყუარ მართალი უფალმან დაისვანი წირნი, დიდება უფალს, ობოლი და ქრივი, დიდება უფალს სამია, დიდება უფალს, და მადლობა უფალს ყველაფრის. ჩვენ ჩვენი საქმე ვაკეთებთ. ღმერთი თავისას გააკეთებს. 1 და 2 და 10 არიან, 10 და 100,000. მალე დადგება სამართალი ამგენის. მალე მოვა სტალინი და მიაყენებს ამგენს კედელთან ბარეორს. სამწუხაროდ გვიან იქება მერე. შეიჩივლეთ, მაგრამ ვეღარავინ ვერ გიშველით, ჯობია დროზე მოინანიეთ. სარკეში გცხვენოდეთ, ჩახედვა ბიჭო. გცხვენოდეთ პირის გაშიშვლება. გცხვენოდეთ იმისთან უბედურ დღეში ვარ. არა გვაქვს ჩვენ მაგის ფუფუნება დღეს. არა გვაქვს ჩვენ მაგის ფუფუნება დღეს, კაცებო. ქალები გჯობნიან უკვე კაცობაში. ქალები ჩვენზე მეტი ხმითა დადიან. ჩვენზე მეტ სიგარეტს ეწევიან. ჩვენზე მეტი წაგდებული აქვთ ენა, იმიტომ რომ კაცები არ არიან ქვეყანაში. საწყალი ქალები კაცობენ, იმიტომ რა ქნან, აბა. ვიღაცა ხო უნდა ხმისა მომღები. კარგი, ვთქვათ კიდე რამოდენიმე ფსალმუნს ვიტყვი. 22 ფსალმუნი ვთქვათ, დიდება უფალო შენ სახელს. ბევრი აქვს ფსალმუნები, ძალიან. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. სამწუხაროდ დრო არა მაქვს ბევრი. ამ ბოლო დროს მამა მყავს უძლურად და ვერ გამოვდივარ ქალაქში. მოვა მაგის დროს. უფალი არს მწყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკდეს. ადგილსა მწვანვილსა მუნ დაგვამკვიდრე, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგზარდე. მოაქციე სული ჩვენი და გვიზღოდე ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისა შენისა. ვიდოდით ღა თუ შორის აჩვილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთან ახარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამას ნუგეშინის ხვცეს. განამზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დააგვათრო ვითარსა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო თანამავალ გვეყავ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა დამკვიდრება ჩვენ და სახლსა ღმრთისასა განგზობასა დღეთასა დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აც და მარადის და მრავალ ჟამია. ეხლა ვიტყვი გოდებას ჩვენ წახდენილ კაცებზე. კულაობლო დაზუნკალობენ რესტორნებში და საქეიფოდ. ვითომ საქეიფოდ კონდეს საქმე. კაცი ქეიფობს, როცა ომს მოიგებს, რამე საქმეს გადაწყვიტავს. დიდი ბრძოლის შემდეგ. ყოველ ღამეს აღა საქმეების გადაწყვეტა რა უბედურება ეგ. რა უბედურება ეგ ხალხ კაცებო. ფსალმუნი 51. ყველა უღრმთო ადამიანისთვის. დაწყებული მთავრობიდან თქვენთვის არის ეს ყველაფერი. აქ დავითის ფსალმუნებში თქვენთვის არის ყველაფერი ნათქვამი. ჩვენთვის, ყველასთვის, კაცებისთვის რო გავარჩიოთ თეთრი და შავი, სიკეთე და მაიმუნობა ერთმანეთისგან და ბოროტება. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე. ღმერთო, რამდენ ცოდვას ჩადიხარ თქვენი უზნეო კანონებით. სიცრუესაც რახავს ენაი თქვენი, ვითარცა მახვილი, აღლესულ ჰყავ თქვენ ზაკვაი, შეიყვარეთ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე შეიყვარეთ უფროის სიმართლისა, სიტყვისა. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვა დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისთვის დაგამხვა თქვენ ღმერთმან სრულიად და მართალიც ხარ უფალო. დაამხე უფალო ყველაფერი უზნეობა ჩვენ ქვეყანაში. განაპოხე მათი თავები მახვილით შენით. ამისი დაგამხვა თქვენ ღმერთმან სრულიად. აღფუროთ და გაგხადოთ თქვენ საყოფელთაგან თქვენთა და ძირნი თქვენი ქვეყანის ცხოველთაი. ამინ. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან: აჰა, ესე რა კაცი, რომელმან არ რაყო ღმერთი მწემისა. არ გინდათ ღმერთი, ხო? ჩათლახობა გირჩევნიათ, ხო? და კი იქნებით მაგ ჩათლახობაში, ვისაც მასე გინდათ. სულ მალე კედელთან მიგაყენებთ სატანა. ყველასთვის არის გამზადებული 9 გრამი. სულ მალე კედელთან მიგაყენებთ თქვენი ჩათლახობისთვის და ბოზობისთვის და მაიმუნობისთვის. იცოდეთ ეგ თქვენ. ღმერთმა გვიშველოს და გაგვაერთიანოს. ხოლო ჩვენ მართალნი ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი. სახლსა ღვთისასა ვესავ ჩვენ წყალობასა ღმერთისა მარადჟამს. გაღიაროთ შენ უფალო რამე თუ ჰყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთა. ამინ უფალო. გვიკურთხე ერი, გვიკურთხე საქართველო, კაცები მოატრიალე უფლისაკენ ღმერთო მარხვაში. მარხვაში უფალო თორე მოგვპარენ ღმერთი, დაავიწყდათ ღმერთი რა არის. სადიდებელს ვიტყვი, ბოლო ფსალმუნსა დროებით აგემშვიდობებით, ბევრი დრო არ ამაქვს, მაპატიეთ. ფსალმუნი 60. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა. კიდითგან ქვეყანისაით შენ და ღაღავთ ყავ მოწყინებასა გულისა ჩვენისა. კლდესა ზედა აგვამაღლე, გვიზღოდე უფალო. და იყავ ჩვენ და სასო გოდონ მტკიცე წინაშე, პირსა მტრისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარადჟამს, დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთმა ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშ და სახელისა შენისა. დღითი დღე შეზინე მეუფესა წელიწადი მისი მიდღედმდე ნათესავითი ნათესავად. წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი ვინ გამოიძიოს იგი, ესრეთ უგალობდეთ სახელსა ღმრთისასა მარადჟამს. და მიხსნე ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა. არტურ, здравствуй, Армения. 10 წება ვთქვათ და დაგემშვიდობებით დროებით. აქა ვართ ისე ჩვენ ყოველდღე ქალაქში. გამოდით და ღმერთმა უნდა გაგვაერთიანოს, ოღონდ ჩვენ უნდა ვივარგოთ. ერთი კაცი 1000 უდრის. გაიგეთ ხალხო და 10 კაცი 10,000. 10 კაცი ვერ შევიკრიბებით, მთელი საქართველო ჩვენი მეგობრები და ნაცნობები არიან. ოღონდ ჭეშმარიტი პატიოსანი ხალხი უნდა ჩადგეს სათავეში. გაიგეთ, შვილებია ჩვენი სადარდებელი, თორე ჩემი თავი კი არ მადარდეთ. შვილებია ჩვენი უპატრონოთ ღმერთმა მომცა შვილები და რაც მინდა ჩათლახობა რო ისწავლო. და დღეს მაგას ასწავლიან მარტო ქუჩაში, სკოლაში, ყველგან. თქვათ 10 მცნება და დაგემშვიდობებით. მე ვარ უფალი ღმერთი შენი. და რა იყვნენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე, ერთი უფალი და მისი მცნებები, კაცებო. მეტი სხვა ღმერთი არ არსებობს ქართველისთვის. მეორე, არ აქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოვლისა მსგავსი, რაოდენი არ ცათა შინაზე და რაოდენი არის ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არის წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისე მათ, არც ამსახურებდე მათ. გაიგეთ? მეტი არ არის ჩემი მტერი, აი ერთი სიტყვით არ გაიგოს ეგ ხალხმა, მაგრამ გვაპატია უფალო. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ლოცვა და დიდება უფალო შენ სახე. ნაკლები გაჭირება ჯერ უფალო და იქება გვიმატო ცოტა ცეცხლი, გვალვა, ომი, უბედურება გვაკლია უფალო, თორე არ დგება კაცი მუხლებზე. არ უნდა ხო უყურებ, ჭამასმა და ღრიანცელი ურჩევნია. მესამე მცნება. არა მოიღო სახელი ღმრთისა, უფლისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე. მოიხსენე დღე იგი მე შაბათი და წმინდა ყავ იგი. 6 დღე იქმოდე და თქვენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს უფლისა ღვთისა შენისა. დაისვენე მეშვიდე დღე. პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენს. და დღე გძელი იყო. რაითა კეთილი გეყო შენ და დღე გძელი იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაცკლა. მეშვიდი არა იმრუშო. მერვი არა იპარო. მესხე არა ცილის წამო მოყვასა შენსა წამებითა ცრუითა. მეათე, არა გული გითხუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა. რამდენი განათხოვარი ქალები ყავთ მოყვანილი თქვენ შობელ ძაღლებო. მაგაზე მეტი დიდი ცოდვა განა არის რამე? თქვენი ცოლობის გამო შორდებიან ეს საწყალი ქალები, კაცებს, თქვენ რო ხართ წახთენილები, განათხოვრებს რო ირთავ, თქვენი ანათემა თქვენ ყველას, იმიტომ რომ ღმერთის ცნებებს გმობთ, უნამუსუებო თქვენ. ჩირქად გექცევათ ყველა თქვენი თესლი, იმიტომ რომ სხვა სხვის თესლში რევთ თქვენ თესლს, თქვენ საცოდავებო. განატყულა აკრძალა ღმერთმა, გათხოვილ ქალს ნუ შეირთავო, მაგრამ ფეხებზე კიდია თქვენ. ენა მამული სარწმუნოება ყველაფერი დაგავიწყათ ეშმაკმა. საკუთარ ყურებს ვეღარ ხედავთ, უკვე იმხელა ღიპები გადევთ, თქვენ შობელ ძაღლებო თქვენ. კაცი კაცს არ გავს, ქალი ქალს არ გავს. ბოლო მცნება ვთქვათ, არა გული გითხუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არცა გული გითხუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა, არცა მონისა, არცა მხევლისა, არცა ხარისა, არცა კარაულისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა, არა გული გითხუმიდესო თქვენ ქალები მოხავთ სხვისი. მადლობა უფალო ყველაფრის. დროებით მეგოდადებო, უნდა წავიდე. სხვა საქმეები მაქვს კიდე. მაინც კარგია რომ ცოტა მამა ჩემი სტაბილურად არის, ცოტა გამოკეთა და უფრო მაქვს უფლება რომ ჩამოვიდე ქალაქში. მადლობა უფალო ყველაფრის. დროებით მიყვარხარ.